15 წლის წინ ეს ადგილი რუსული ჯავშან ტექნიკის ქვემეხების გამაყრუებელი გრუხუნით ზანზარებდა. Კედლებს 15 წლის წინანდელი ნატყვიარები ახლაც ეტყობა. Მეორე ქვეითი ბრიგადის საინჟინრო დანაყოფის სამხედრო მოსამსახურეები ოკუპანტებს მედგარ წინააღმდეგობას უწევდნენ. Ბრძოლა დაახლოებით 70 მეტრის რადიუსში მიმდინარეობდა. Უთანასწორო შეტაკებაში 17 ქართველი მებრძოლი გმირულად დაეცა. Ase drepsi, am gândit că sunt scuzute să acopat, acum sunt la colea rigiti cartuele zualia, mi-a se mi-a imaginea. E mi-a tot ce ne istoria, se scrie ce rebu, dar trebuie să se se sam cuharut. Ta isro, momol, tauba, mirul, sulis cu tebe, gauzardot, ce ne valde buleba, ase drepsi, garda soale, bis, sonist, cutuet, listavis, mi s-a gebat, acolo tu spui, cuharut, patarebi, da, o asta luța cartuele zistoris, mirul, funcționează. Alexandre Oniani, Emzar Tsilosani, Vepkhuia Jishkariani, Zuyat Katsadze, Temur Beridze, Ilia Gabunia, Ilia Sheklashvili, Irakli Janelidze, Kakha Koshadze, Levan Mikheladze, Marlen Baramia, Mikhail Dvalishvili, Nikolos Porchkhidze, Roman Zoidze, Ruslan Tsuladze, Felix Kakauridze da Shmagi Kupatadze. Okupantebtan gamartul utanasoro brzolashi daghupul 17 mebrzols mteli sakartvelodan chasuli mokalakheebi ixseneben. Me chamovedi Santredidan, aseve davdivar Santredis Marlen Baramis sakhelobis nomer 6 sajaro skolidan da dghevandeli dghistvis chamovedit, radgan gvenakha shindisis mebrzolebi. Ak pirvel vartvar da zalyan momezona is adgili, radganas nakhe chveni gmirebi da chveni Scola a organizat aris cu minisahes, ჩვენს გმირები გავიზდებით. 2008 წლის 11 აგვისტოს გამართულ ბრძოლას გამორჩეული გმირები ცხავს. Ერთ-ერთი მათგანია ალექსანდრე ონიანი. Ჯარისკაცმა ტყვედ ჩავარდნა სიკვდილი ამჯობინა და თავი აიფეთქა. Ალექსანდრე ონიანთან ერთად ამ ბრძოლაში მისივე ნათულულიც, რომან ზოიძეც დაიღუპა. 2 წლის წინ საქართველოს პრეზიდენტმა ჯარისკაც ონიანს ეროვნული გმირის წოდება მიანიჭა. Telefon რომ ისაუბრებოდა, კარგად ავარდა, ამ დროს და ბომბის ხმა გავიგე. Ბიჭებო თავს უშველეთ, ალყაში ვართო და კონტაქტიც გაგვიწყდა. Შემდეგ გავიგე ეს ისტორია, რაც მოხდა ამ ადგილას იმ საშინელ დღეს, 11 აგვისტოს. Ალეკოს ეხორწებოდნენ ბიჭები, რომ ტყვე დარჩავენ, წასულიყო. Ოჯახში წადი, დაბრუნდი, ჩვენი ამბავი მიუტანე ჩვენ ოჯახის წევრებს. ჩემს ძმას არ ჰქონდა არცერთი ნაიარები. ტყვედ ვერ ჩავბარდები, აქედანაც ვერ წავალ და თქვენც ვერ დაგტოვებთ. Როდესაც რუსმა მოწინააღმდეგემ დამხმარე რაზმი გამოიძახა, რომ მე მგონი ქაჯებს ვეომებითო, და რომ მიუახლოვდნენ ბოლოს და შეძახილები იყო რომ ტყვედ ჩაბარებოდა, ხელს არ ახლებდნენ. Შეძახილი იყო. Არც მე ჩაგვარდებით და არც ჩემს ნათლურ ჩაგაბარებთ. Დაელოდა ტრის მოახლოებას და ჩაიხუტა თავის ნათლური და თავი აიფეთქა. Შინდისის ბრძოლიდან 15 წლის შემდეგ დაღუპული გმირების ოჯახის წევრები მდუმარედ იკრიბებიან ბრძოლის ადგილზე აღმართულ მემორიალთან. Ყველას უმძიმს იმ დღეების გახსენება, როდესაც საკუთარ ძმას, შვილს, ოჯახის წევრს ეძებდნენ და არ იცოდნენ იმ უთანასწორო დაპირისპირების შესახებ, რაც შიდა ქართლში ამ ადგილას მოხდა. 7 აგვისტოს წამოვიდნენ და მოხდა ეს შეტაკება 11 აგვისტოს, დარეკილი ჰქონდა სახლში, რომ უნდა ჩამოსულიყვნენ საღამოს 10 საათზე სახლში ვიქნებიოდა. 11 აგვისტოს მოხდა ესეთი რაღაცა და ჩვენ არაფერი არ გაგვეგია. Ერთ ადგილზე ვერ ჩერდებოდა ისეთი ნუ მეგობრებისთვის რო თავსგამწირავთ. Იგიც ახაც იგი მოხდა, ეთქვა რო ატყდა სროლები და რო გადმოვიდნენ ლიანდაგებიდან. Მე თაურმა რო უთხრა თურმე მანქანასთან ბარამიას და დაუძახია თურმე იმას უთხრა ბიჭებს უჭირს სროლა და მე მანქანა არ მიჭირს. Მეორე ქვეითი ბრიგადის საინჟინრო ქვედანაყოფი 2008 წლის 11 აგვისტოს მოულოდნელად რუსი ოკუპანტების ალყაში მოექცა. ბრძოლა დაახლოებით 1 საათს გაგრძელდა. რუსებმა ქართველების წინააღმდეგ მათ ხელთ არსებული ყოველნაირი შეიარაღება გამოიყენეს. 17-მა ქართველმა მებრძოლმა უკანასკნელი ტყვიის გასრულამდე იბრძოლა და საკუთარი სიცოცხლით დაიცვა სამშობლო.